ეთანხმებით თუ არა პრემიერ მინისტრის დღევანდელ განცხადებას, რომ ხელისუფლებამ ყველა დაპირება შეასრულა? ამ თემაზე დღეს პალიტრატივიმ გამოკითხვა ჩაატარა. ნაწილობრივ ყველა შეასრულა. ხო, რომ მე დაპირებები გაქვს, რომელიც შეასრულა. უფასო წიგნი, უფასო ჯანდაცვა და უფასო საბავშვო ბაღები. არ ვეთანხმები. რატომ არ ეთანხმები? იმიტომ რომ სუყულად პოლიცია ლაპარაკობს. არავის შესრულება ჯერჯერობით არ მინახავ. მე ვიყურები უფრო გარეთ, აი გამომდივარ გარეთ და ვხედავ, რაღაცა კეთდება, რაღაცა არ კეთდება. მაგათ რა კეთდება? ცუდი არაფერი არ კეთდება ყოველ შემთხვევაში. მოიძე, ვინ არის შემსრულებელი, შეშემოგელი რა, ვინ არის შემსრულებელი? ყველა ყველა თავის კაბინეტში და მოძრაობს რა. მაგალითად პენსიები არ მოგვიმატეს. კიდე სამუშაო ადგილები არ გააჩინეს, წარმოებები არ გახსნეს და ასე შემდეგ. რომელი შეესრულა? არც ერთ. რომელს გაიხსენები მაგალითად? მაგალითად ასი ქარხანა რო აგვიმუშავოს. არავითარ შემთხვევაში არაფერს გაჩოსრულდებია, ძირითადად იყოს სამართლიანობა. მოსამართლეები იგივე ხაჩარი 200 ხომ გამოუშვეს პოლიტპატიმარი. იმ 200 პოლიტპატიმარი ვინც გახადა და ჩასვა ციხეში, ის მოსამართლეები სად არიან? არა, ყველა როთაში არა, არ ვეთანხმები. აი რა შეასრულეს მაგალითად? აი რა დასაჯეს დამნაშავე. შესრულებული ვარ. მე მგონი არც ერთი არ შეასრულეს. პირველი რიგში არ შეასრულეს, რომ არ მომიმატა პენსია და არ გამიხადა 230 ლარი. ანუ ჩვენ რა შეასრულეთ? ის არაფერ. ეს მხოლოდ ზღაპარივით მოგვიყვა, რასაც დღეს ყვებოდა ზღაპარს. ყველა დაპირება არ შეუსრულებია. არაფერ. არაფერი არ შეუსრულებია, ხალხო, არაფერი. არაფერს არ ვეთანხმებით მომაკაც. ძო, მე არც სააკაშვილი მიჭერდა, არც შევარდაძე მიჭერდა და არც ეს ვერ დამიჭერს. იმიტომ არაფერს არ ვაშარი. არ გიჭერდა და მაგის მადლობელი არა ვარ ჩვენ. რო არ გიჭერს. მაგის გულიშვის ჩვენ თავრობას არ მიჭერდა, არ დაგვიჭერს. რაღაც ნაწილი მაგალითად სამედიცინო სფეროშია, ეს საყოველთაო დასხვების მომხრე ვარ და ძალიანაც მომწონს და რა ვიცი, ბევრი დანარჩენი ალბათ კიდევ შეასრულები. არაფერი არ შეასრულა. რა შეასრულა? არაფერი აბსოლუტურად. ნუ გამაცინეთ, ძალიან გთხოვთ რა. შეასრულა, აი მითხარით, შეასრულა რამე. რომელი პრემიერზე ნუ მელაპარაკებით რა შულო, არ მინდა რა. ამ თავრობაზე ლაპარაკი არ მინდა.